თავი მეოთხე. მოედო სამუელის ამბავი მთელს ისრაელს. გავიდა ისრაელი ფილისტიმელებთან საბრძოლველად და დაიბანაკა ებენ ღეზერთან. ფილისტიმელები კი აფეკში დაბანაკდნენ. დაეწყნენ ფილისტიმელები ისრაელის პირისპირ. შენიშნა ბრძოლა და დამარცხდა ისრაელი ფილისტიმელებთან. 4000-მდე კაცი დააწვინეს ბრძოლის ველზე. ბანაკში რომ მოვიდა ხალხი ისრაელის უხუცესებმა თქვეს. რისთვის დაგვამარცხა დღეს უფალმა ფილისტიმელებთან? წამოვიღო ცილუამიდან უფლის აღთმის კიდობანი იაროს ჩვენ შორის და გვიხსნას მტრების ხელიდან. შეთვალა ხალხმა სილუამში და მოატანინეს ქერუბიმებზე მჯდარი ცაბაოთ უფლის აღთმის კიდობანი. ელის ორი ვაჟი ხოფნი და ფინხასი ახლდა ღვთის აღთმის კიდობანს. როცა უფლის აღთმის კიდობანი ბანაკში მოვიდა, მაღალი ხმით იგრიალა მთელმა ისრაელმა და შეიძრა მიწა. მოესმათ ფილისტიმელებს გრიალი და თქვეს, ეს რა გრიალი დგას ებრაელთა ბანაკში? შეიტყვეს, რომ უფლის კიდობანი მოსულიყო ბანაკში. შეეშინდათ ფილისტიმელებს, როცა ითქვა, ღმერთი მოვიდაო ბანაკში. თქვეს, ვაი ჩვენ, რადგან ასეთი რამე არც გუშინ წინ არ მომხდარა. ვაი ჩვენ, ვინ გვიხსნის ამ ძლიერი ღმერთებისგან? ეს ისინი არიან, ის ღმერთებია ეგვიპტელები, რომ გვემეს უდაბნოში ყოველგვარი საგვემელით. გამაგრდით და ვაშკაცურად იყავით, ფილისტიმელებო, რომ არ დავემონოთ ებრაელებს, როგორც თქვენ გემონებიან. ვაშკაცურად დადექით და შეებრძოლეთ. შეებრძოლნენ ფილისტიმელები და დამარცხდა ისრაელი. გაიქცნენ თავთავიანთ კარვებში. მეტისმეტად დიდი იყო მარცხი. 3000 ქვეითი დაეცა ისრაელიდან. წაიღეს ღვთის კიდობანი. დაიხოცა ელის ორივე ვაჟი, ხოფნი და ფინხასი. გამოიქცა ერთი ბენიამინელი კაცი ლაშქრიდან და იმავე დღეს მივიდა სილუამს. სამოსელი შემოგლეჯოდა და მიწის მტვერი ეყარა თავზე. მოვიდა და აჰა, ზის ელი თავის საკარცხლულზე გზის პირას და ელოდება, რადგან გული უქრთოდა ღვთის კიდობნის გამო. მოვიდა კაცი ამბის შესატყობინებლად ქალაქში და აკიბდა მთელი ქალაქი. მოესმა კივილის ხმა ელის და თქვა, ეს რა ხმაურია? საჩქაროდ მივიდა ის კაცი და ყველაფერი უამბო ელის. 98 წლისა იყო ელი, თვალის ჩინი წართმეული ქონდა, ვერ ხედავდა. უთხრა კაცმა ელის, ლაშქრიდან მოვდივარ დღეს, გამოვიქეცი ლაშქრიდან. კითხა ელი, რა ამბავი იყო შვილო? მიუგო მაცნემ და უთხრა, უკვე ექცა ისრაელი ფილისტიმელებს. სასტიკად დამარცხდა ხალხი, შენი ორი ვაჟი ცხოფნი და ფინხასი დაიხოცნენ და ღვთის კიდობანიც წაღებულია. როგორც ახსენა მან ღვთის კიდობანი, უკან გადაიქცა ელი საკარცხლულიდან კარისკენ. ხერხემალი გადაუწყდა და მოკვდა, რადგან მოხუცებული იყო და მძიმე. 40 წელიწადს მსაჯულობდა იგი ისრაელში. მისი რძალი ფინხასის ცოლი მოსალოგინებელი იყო, როცა გაიგო ღვთის კიდობნის წაღების და თავისი მამამთილისა და ქმრის დახოცვის ამბავი. მუხლებზე დავარდა და შვა, რადგან უწია შობის ჟამმა. როცა კვდებოდა ეუბნებოდნენ თავზე მდგომნი, ნუ გეშინია, რადგან ვაჟი გეყოლაო, მაგრამ ქალი არ პასუხობდა. უგრძნობი იყო მისი გული. დაარქვა ვაშ სახელად იქაბოდი, უპატიობა, თქვა, დანეშორა დიდება ისრაელს ღვთის კიდობნის წაღების გამო, მისი მამამთილისა და ქმრის გამო, თქვა, განეშორა დიდება ისრაელს, რადგან წაღებულია ღვთის კიდობანი.